ჯანდაცვის მინისტრი ლანჩხუთში სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებს შეხვდა და გურიის რეგიონში არსებულ პრობლემებზე ესაუბრა. ასევე განმარტა საყოველთაო დაზღვევის პირობებიც. მედიკოსების განცხადებით, არსებული სამედიცინო და სადაზღვევო სფერო მოსაწესრიგებელია, რაც პრობლემას არა მხოლოდ პაციენტებს, ექიმებსაც უქმნის. სერგიენკოს განცხადებით, უკვე მუშაობს სამინისტროს ბაზაზე არსებული მონიტორინგის ჯგუფი, რომელიც ყველა რეგიონში არსებულ სამედიცინო საქმიანობას შეისწავლის. ადგილზე გავიგო ის პრობლემები, რაც ჯობია, რა თქმა უნდა, რომ შესწავლულ იქნას ადგილზე. ეს არის იმ პროგრამის ნაწილი, რომელიც უკვე დავიწყეთ და ეძღვნება ფაქტიურად საქართველოს ყველა სამედიცინო დაწესებულების შემოვლას. ინტერესი მაღალია და ეს ინტერესი გამოწვეულია იქედან, რომ 28 თებერვლიდან შემოვიდა ახალი სადაზღვევო სისტემა, აღმაშავთა ფონდი, რომელმაც აიღო ვალდებულება პირველ ეტაპზე დააფინანსოს სასწრაფო გადაუდებელი და ამბულატორული სამედიცინო ომსახურება იმ მოსახლეობის ნაწილისა, რომელიც არსად არ იყო დღემდე დაზღვეული.